ბატონებო და ქალბატონებო, ნუ შეცდომა, ხო შეიძლება ისე იყოს რიგითად, მაგრამ მაინც დღეს ულამაზესი ქალბატონი მყავს სტუმრად. ნანიკო, ჩემო სიცოცხლე, დაიკავე შენი ქალღმერთის ადგილი და მინდა წარვადგინო, მას წარდგენა ნამდვილად არ ჭირდება. ჩვენ ბაზაში სადღაც ესე 2 მილიონამდე სიმღერა, ნუ ნახევარი თუ არა, 40% მაინც ამ არაჩვეულებრივ ქალბატონს ეკუთვნის. სიტყვის თანამედროვე პოეზიისა და სიტყვის მუსიკის სიტყვის, არა პრო მუსიკის სიტყვის ქალღმერთი ნანა ცინცაძეა ჩვენთან სტუმრად. როგორ ახარ ჩემო ძვირფასო? მოგესალმები, შენ და მოგესალმები სრულიად საქართველოს და აი რო არ შემცხვენოდა შენი სიტყვების კიდე უფრო კარგად ვიტყოდი. დეკემბერია, ქრისტეშობის თვე, მოდის ახალი წელი და პირველად მინდა შენ მოგილოცო ჩემო უნიჭიერესო და არაჩვეულებრივო ლაშა. უყვარხარ ლაშა სიგიჟემდე და ძალიან დიდი მადლობა რომ ნანიკოსაცო. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან მოხვედი. ნანა, სანამ აი ყველაზე გემრიელ ლუკმაზე გადავიდოდეთ, მითხარი თუ გახსოვს ის პირველი ტექსტი, რომელიც მუსიკაზე შექმენი. ან პირიქით ხო არისო? დავიწყება არ შეიძლება. უცნაური მომენტებია აი მაკუთხით. მე არ შემიქმნია ლექსი დავწერე, როცა არავინ მომიტანს ვარდებს და სკოლის მოსწავლე იყო ჩემი ბავშვობის მეგობრის ქარიშვილი, თიკო ქათამაშვილი, ახლა კითხულობს ლექციებს თეატრისა და დრამის ინსტიტუტში. მან დაწერა სიმღერა დუეტი, რომელიც შეასრულა ასევე სკოლის მოსწავლე არჩილ ფურცელაძესთან ერთად. ასე შედგა ჩემის დებიუტი. მე ჩემმა მეგობრებმა მოგეხსენება, ექიმი ვარ, აღდგომის ღამეს მელოდია შექმნეს და აი დაწერეო რა ჩვენი ახალგაზრდობის სიმნიო. აი ეს იყო მეორე მომენტი და უკვე როდესაც გაიგეს რომ მე ლექსებსაც წერ ფართო მასშტაბით, მაშინ მოხდა ასეთი რამ, რომ ისევ ექიმები ჩემი მეგობრები, ან ჩემი იაკო ჩანტლაძე საარჩეულებრივი, ნახე როგორი გურულები შევიკრიბეთ. ო შეგელასვალე. ხო, მშობლები მეუბნებიან რომ პეკემო სიმღერა დაუწერაო, პეკეს ვარ ვიცოდი მაშინ ვინ იყო, გენიოსი მამუკა ბეგაშვილი და ძალიან მაგარი კაცი და მოკეთ იქნებაო რამე ლექსი და აო არ გინდა ხო ფიქრობ როგორი ვიტყვი არას, მაგრამ როგორ უნდა თქვა კი. მოკეთ პირველივე სიმღერა გამოდგა ძალიან ფეხმედნიერი და დარჩა იას ცხოვრებაში მის სავიზიტო ბარათად, ეს არის არ მიყვარხარ. არ მიყვარხარ შენ ეს არის ოფიციალურად რომ თქვათ, ეს არის ჩემი პირველი სიმღერა, რომელმაც მომიტანა ნამდვილად პირველივე სიმღერა წარმატება და მოყვა იცი წარმატებული სიმღერები და მე მინდა ყველა იმ ადამიანს უთხრა, ვინ შემზე ნიჭიერია და ამბობს რომ მე ძალიან ნიჭიერი ვარო და ეგეთები იმდენი ვიცი, ამდენი საქართველოში ადამიანი არ ცხოვრობს, ფული არ დაგწეთ, მე საცოდავი საჭირო ადგილა საჭირო დროს მოხდი და ამიტომ მოხდა, თორე თქვენ საშეგედრებით ჩემებო. შეგენაცვალოს ლაშა ამ სიტყვებისთვის. ყველაზე დიდი ბედნიერება ხალხის აღიარება. ზუსტად ეს პირველი ნაბიჯი იყო ია ჩანტლაძის, ანუ შენი სახელი რო ადიდა და მას შემდეგ მოდის ეს ზღვა. არ თქვა. არა, მოდის მართლა ზღვა აღიარება, ზღვა მოთხოვნები შენი სიმღერისა. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, იმიტომ რომ არ გავჩერებულ ვარ კორონობის დროსაც კი არც ერთი წამით. ყველაზე მთავარი ის არის რომ აი ჩემო ძვირფასებო, ვინც გვისმენს და ვინც გვიყურებს ახლა, ერთადერთი აი პატარა ფრაზა იყო ნანას რო უთხარი რომ ნანიკო ჩემთან გადაცემა შეგდო. კი, გურულო მითხრა, რა პრობლემაა? რა თქმა უნდა. ერთ-ერთი პირველთაგანი სიმღერა მე მინდა, ნუ ერთ-ერთი პირველთაგანი თუ არა, ერთ-ერთი ის კაშკაშა სიმღერა მინდა ავაჟღერო ჩვენთან, მაგრამ სანამ ეს იქნება, მე ვიცი რომ რამოდენიმე ფურცელი გაქვს მოტანილი შენ. აი, მაგ დაახლოვით ფურცლები. ერთი და შემდეგ უკვე მეორეც. აი, გითხავ სრულიად ახალებს და თან მეცდები რომ ფორმატს შევუსაბამო ჩემი ლექსები და კიდევ ერთხელ თქვა რა საოცრად ნიჭიერი ვარ მართლა, რომ ყველა ფორმატს ვერ გები კაცო, რა უბედურებაა, ვეღარ გავიე კაცო, ეს თუ ბედნიერებაა. არნახული ბედნიერებაა, მაგრამ ამ ლექს ქვია გადავრჩები და არც არ გაჟღერებულა. აბაბრზანეთ შემოგა. ექსკლუზივ. მოდი გესმის, უღინოდაც თრობა მინდა, დავამსხრიოთ აზროვნების ბორკილები, ჩვენთვის უკვე რახანია გადაბინდა, რატომ ვიყო ძველებურად მორჩილები, ვინ დაგარქვა ბედო ჩემი გზის მეგზური, რას მერჩოდით კივილი რომ დამაწიე, დარჩენილსის ნუ მიზომავ სულ მენზურით, ციხის კედლებს თავი მარტომ დავახციე, ჩამაცვეს და ახლა უფრო შიშლოს გავარ, ვის ჭირდები გარეკილი უსახური, ბარიკადზე მეც გავროშის გვერდით დგავარ, ვერ გავიგე მონარქი ვარ თუ მსახური,
ბედო მიდი, ცხოვრების და გადაკეტე, დამცინე და მიმაჩვიე მარტო გდებას, აკრძალული ზონის ხაზი გადავკვეთე, ის რელსები რატომ უნდა გადაებას, სადაც მიქრის წუთისოფრი სხვა ექსპრესი, ყველა მგზავრი ჩავიდა და დავრჩი მარტო, ისევ ავცნით, შენ არა ხარ ის ექსპერტი, ვისაც მინდა ყველაფერი განგიმარტო, ვეცადე და მაინც ვერსად გაგექეცი, ყველგან მაინც შენი მზერის სტიხარია, თუმცა ბევრჯერ დამწიხლეს და წავიქეცი, ვინ გითხრა რომ ჩემი კაბა სტიხარია, ბედო, რადგან უჩემოდა ჩემში რჩები, მოდი დავთრეთ, თურმე შენი ჩრდილი მქვია, ჩაქოლავენ, უპირობოდ გადარჩებით, სიცოცხლეა დამარცხება, რას მიქვია. ბრავო! ბატონებო და ქალბატონებო, ეს ულამაზესი და თანამედროვე პოეზიის სიმღერის ყველაზე მთავარი ქალღმერთი გახლდათ, ნანა ცინცაძე, რომელიც მე ძალიან მიყვარს. ერთი სისხლის, ერთი გულის, ერთი კუთხის ხალხი ვართ მე და შენ. კი, შემოლაშა და დაჟე ერთი რაიონიდან არის წელი წესო. ჩოხატაურსკი. ჩოხატაურსკი. ყველაზე მთავარი რა მაინტერესებს და ყველა საინტერესებს ჩვენს მენელებსაც და მაყურებლებსაც. თავიდან, აი ვთქვა სიტყვაზე, რომელი უფრო ძნელია, ბალვანკიდან ტექსტის დაწერა თუ აი გამზადებული რაღაცა უცხოური სიმღერა და იმაზე აუცილებლად ქართული ტექსტია მისაღები, ან იქნება ახალის დაწერას ყველაზე მთავარი, ყველაზე მაგარი ალბათ ეგ იქნება. მესმის, დღევანდელი მაგალითად პრემიერა რაც გვაქვს, ეს არის ლექსზე დაწერილი სიმღერა. თავისთავად ხადია, როცა შენს ლექსზე წერ, შენ სრულიად თავისუფალი ხარ ყველაფრისგან და არაფერი, მაგრამ იცი რა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მელოდიას, ვინ მღერის და რა განწყობა გაქვს. ჩვენ ხო ადამიანები უზნაძე საოცარი თეორია დაგვიტოვა, განწყობის თეორია და ვართ განწყობაზე დამოკიდებულები და ამ წამს მაქვს არაჩვეულებრივი განწყობა. თუ რამე გაქვს სიმღერა, გინდა გავაკეთოთ და რამე მელოდია გაქვს, რო დავამთავრებთ ხო? Пожалуйста, გავაკეთოთ, იმიტომ რომ განწყობა არის არაჩვეულებრივი, რომელსაც შენ ქმნი. შემოგეულოს ლაშაგურული ლაშა შენ, მაგრამ ყველაზე მთავარი იქ შენ ძალიან მაგარი ლექსიკა გმოტანილი, ღვინო დუდუკი ქალებიო და რაღაცა. ეხო დუდუკი, ხა მოვისმინე რეკლამა, ღვინო დუდუკი კაცები თუ ვერდები და მომესმა. არა, ქალები იყო. ქალები. ქალები იყო, მაგრამ იყოს კაცები. კარგი, თუ დარჩნენ კი ბატონო. რა ვიცი, მე მგონი მე ჯერჯერობით აკამარა. როგორ მაგას ვინ გაკადრებ ჩემოლაში, ამიტომ შენ მოგიზღვნე ამლექს. წევიდა ხალისობა. მე ახლა თქვენი მესმის ლოთებო, როდესაც ღვინით იცილებთ დარდებს, მერე კითხულობთ მთვრალის მონოლოგს, დათავათხურავთ სცენაზე ფარდებს, სათან მისულნი შორდებით ყოველს, რასაც ქუჩებში ანაწილებდით ღიმილ სიყვარულს, ლაზღანდარობას, კოცნებს, რომლებსაც ვალადიდებდით ლამაზი ქალის მზერას ალმაცერს, თქვენივე ჩურჩულს რა არი კარგი ხარ, სახთან კი სახთან უცებხიზლდებით, დაგრძნობთ რომ კაცად აღარ ვარი ხარ, დედა სიჩუმით გეტყვით საყვედურს, შვილი გაახელ ძინარე თვალებს, ცოლი შეიკრავს სწავს და ეტყობა, კვლავ გაგახსენებ ჩაშანდელ ვალებს, მე მაინც მინდა გავიგო თქვენი, დაასხით ღვინო, გავფანტო დარდი და მთელი თქვენი დასტის სახელით ერთი ურემი მომართვით, ვარდი დაასხი, დღეს მინდა დალევა, არ მკითხო რატომ, დაასხი, დღეს უნდა დავიტირო წარსული, მარტომ დაასხი, იცოდე დღეს არ სვამთ არავინ, დაასხი, დღეს მარტომ სურზავდგა კარავი, დაასხი, ხომ ხედავ ცხოვრება გავიდა, არაფერს, არაფერს არ ვიწყებ თავიდან, დაასხი, ჩემსავე ქალეხში დღეს მე ვარ თამადა, დაასხი, საკუთარ სიცოცხლეს ვიგლოვებ თავადა, დაასხი, თუმცაღა ცხოვრება გავიდა, მე ისევ ვარდებით დავიწყებ თავიდან. ბრავო, ბრავო. ესე იგი საერთოდ არ არის ეკას დაძახება კვალიაშვილის საჭირო და თემურ თათარაშვილის. საერთოდ არ არის საჭირო, მე რომ ლექსო თქვა, მე მიმღერო ზმაო. კარგი იყო. კარგი იყო. ნანიკო, შენ რო დაგირეკე მე და რო გთხოვე იქნებ ჯემთან მოსულიყავი გადაცემა, შენ მითხარი სურპრიზს აუცილებლად გაგიკეთებო. ეს არაჩვეულებრივი გოგონა, რომელიც ჩვენთან მოვიდა პირველად, სხვათა შორის სურპრიზად მოგვიყვანე. აუცილებლად. გაგვაცანი. და არის კიდევ არაჩვეულებრივი გოგონა, რომელიც გველოდება. ეს გახლავთ ქეთი დორეული. ქეთი, რომელიც არის როგორც სოლო მომღერალი, ასევე მღერის გოგონათა მღერო და გოგონათა ანსამბლში იყო თეონა ქუმსიაშვილის ბავშვობის მეგობარი. გახლავთ ამწუჩი მღერის მის ძამიკოსთან, ჩემს მამაოსთან, მამა გიორგი დორეულთან ერთად და ეს არის წარმომადგენელი იმ დიდი მუსიკალური ოჯახის, რომელთა მოსმენასაც არაფერი გონია. ჯობია.
ნიჭიერება ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი პირველი სავიზიტო ბარათი და სწორედ ეს ის გოგოა და ის ოჯახია, სადაც ნიჭიერებას არ შეუსვენია ამ ოჯახზე. და კიდევ ერთი ავტორი ხომ გვაინტერესებს? არა, ამას აუცილებლად აი ესეც აიყურეთ ჩვენ ორი გემრიელი ლუკი, სამი გემრიელი ლუკი, ერთი რო ნანაცინცაძეა ჩვენთან, მეორე ქეთი წარმოადგენთ და რეკლამის შემდეგ აუცილებლად ვიტყვით სიმღერის ავტორს და ჩავურთავთ კიდევ. უბრალოდ ერთი ორი სიტყვა მინდა რომ ქეთისთან გადავიდე. ქეთი, მითხარით ჩემო ძვირფასო, ჯერ როგორ ახარ? კარგად, ძალიან კარგად. ეს ერთი და სხვა მრავალი შენი ჩვენთან მოსვლისა სტუდიისა, სტუდიაში მოსვლისა. მითხარი, აი იმ ფერვერკს, რასაც ნანაცინცაძე გულით ატარებს და ყველა შუქნის, როგორი ამ ფერვერკის ჯერ ეს ერთი დაკავება, შეკავება და იმ სიტყვის გაჟღერება, ნუ ხმოვანი სიმებით რა თქმა უნდა, რომელ სიტყვასაც ნანაცინცაძე ესე ამაყად ამბობს ხოლმე თავის ლექსებში. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. გაიხარეთ. დღეს ძალიან ამაყი ვარ, მინდა გითხრათ, რომ ვარ თქვენთან და ვარ ქალბატონ ნანასთან ერთად თქვენ სტუდიაში მოსული. რაც შეეხება სიმღერას, ეს იყო ძალიან დიდი სიხარული ჩემთვის და მადლობა ქალბატონ ნანა, დიდი ხნის ასე ვთქვათ ოცნება ასრულდა ჩემი, რადგანაც მე მოვახერხეთ უბრალოდ მე და мама გიორგიმ ჩემმა ძმამ და ჩავწერეთ დუეტი, რომლის ტექსტის ავტორი ხართ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნანა მესქს. და გეთქვით კიდე ერთ ძალიან ექსკლუზივს, არის ვარმისული ვაკის სამების პატარა სამების ტაძარში და ველოდები мама გიორგის და мама გიორგი ხო თვითონ დორეული მოგეხსენებათ ხევსურია და არ არის რა და რო ველოდები რა გავაკეთო და ეს ლექსი სწორედ мама გიორგის მოლოდინში მაგ დაწერილი ვაკის სამების ტაძარში. ქეთი, მე მინდა შენთან ალავერდი ვიყო თუ შეიძლება რაღაც თქვა უნდა ნანა თუ დამთავრზნებას. ეს ახალი ახალი სიმღერა. ვალები დამხარე. რომელიც ქალბატონ ნანას ეკუთვნის. კი ბატონო. და ყველაზე მთავარი ის არის რომ კომპოზიტორი აი ესე გულით და სულით მოწადინებული იყო რომ თქვენ და თქვენს ძმას გემღერათ ეს. აი როგორ დაიბადა ეს სიმღერა, როგორ შექმნა სიტყვის თანამედროვე სიტყვის ქალღმერთმა ტექსტი და რა თქმა უნდა ის საოცარი არაჩვეულებრივი ტემბრი, რომელიც мама გიორგის და თქვენს ტემბრს აი ესე ლამაზად მოელამონა ამ სიმღერასთან მიმართებაში. მოკლედ ზოგადად მინდა გითხრათ, რომ სიმღერა, რომ მინდოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რომ შემესრულებინა, ანუ დუეტი ჩაგვაწერა მე და ჩემ ძმას. აჰა. როგორ დაიწერა თვითონ ტექსტი ქალბატონ ნანამ წეღან ახსენა. კი, კი. რა შეეხება მუსიკას, ესა ნანა მესხის ახსენეთ თქვენ უკვე და ეს ასე ვთქვათ, აი ამ ჩვენს სურვილს ხორცი შეასხეს ორივე უაღრესად კეთილ შობილმას და ნიჭიერმა ქალბატონებმა. სხვადასხვა ხაზზე გვყავს ჩვენ ქალბატონი ნანა და მე მინდა მას მივესალმო როგორ ძანდები. ალო, გესმით ჩემი ხმა, ქალბატონ ნანა? დიახ, დიახ, მესმის თქვენი ხმა. აი, ქეთიმ თქვენზე სადიდებელი სიტყვები ბრძანა. ბრძანეთ, როგორი იყო ამ სიმღერის დაბადების აი პირველი მომენტი? პირველი დაბადება ნაკვესი. მოგაცენებ, ჯერ მინდა მოგესალმოთ ყველას. მინდა დიდი სიყვარული გამოვხატოთ ყველას მიმართ, თქვენს მიმართ, ნანა წინწადის მიმართ, იმიტომ რომ ეს არის საოცარი ადამიანი და საოცარი პოეტი. ეთქმოვანი, იჭიერი, აი რომელიც აფრთხელს ამ თავის ნიც თელ საქართველოზე აფრთხელს. არა და მე რო ვამბობდი, მაგ სიტყვებს რა შვებოდა ის სიტყვა, აუ კარგი, ახლა კარგი, კარგიო, ესე იგი ორი კაცი თუ ამბობს, ამას 100 კაციც ამბობს. მე მაინც მინდა რომ ამან ყველაფერმა გაიჟღეროს. ლაშა, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ეხლავე მე მოგახსენებ. პირველი სიმღერა, რომელიც мама გიორგი დაუწერე, იყო ცოტა კი არა, ძალიან სევდანარევი და მძიმე სიმღერა, ცოტა ისეთ რელიგიურ ტექსტზე, რომელსაც უწოდეთ ნუ წირი. და ნუ დიდი წარმატება ჰქონდა ამ სიმღერას, რა თქმა უნდა, мама გიორგი თვითონ მოინდომა, რომ ისწვის ამეწერა ეს მუსიკა. და ეხლა ეს სიმღერა როგორ შეიქმნა? სულ ვეხვეწებოდი, мама გიორგი, მოდით რა, რაღაცა ისეთი შევქნათ, რომ აი სახალისო იყოს და უფრო ისეთი, აი გულისთვის სასიამოვნო, ხო? და მომივიდა აზრი, რომ მე ვიცოდი, რომ არცეთი სიმღერა ამ დაძმას ერთად არ შეუსრულებია. ვიცი, რომ ქეთი ფანტასტიურად მღერის. არაჩვეულებრივად. არაჩვეულებრივად მღერის და აი ესე დაიბადა აი ამ სიმღერის შექმნის ანუ სურვილი. და კიდე რა მინდა გითხრათ, ყველაფერი ამის საბაბი იყო თვითონ ნანა წინწადე, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ აი ეს ტექსტი
და აი ამ ტექსტზე უნდა შეიქმნას ეს სიმღერა. ამიტომ გამოვიდა პირველი ჩემი ესეთი სიმღერა აი ფოლკლორულ სტილში. ხო? აი ეგ იყო რაც უნდა მეთქვა ზოგადად აი თქვენთვის და ყველასთვის. აი ჩაწერის დროს ქეთი მითხარი რაიმე ისეთი ლაფსუსი ხო არისო რომელიც შესათახმებელი იყო ტექსტის ავტორთან კომპოზიტორთან რაღაცა ისე ხო არ იყო ეგეთი მომენტი იყო რაღაც ტექსტთან მქონდა რაღაცა მამაოს რაღაცა ისეთი დამოკიდებულება იქორსი ოცნებთან დაკავშირებული და რაღაცა ხარო კი ბატონო ვენ ოღონდ მოინდომეთ რაღაცაო და ნან არის იმდენად საოცარი ადამიანი ყველამ ვიცით ეს რომ არაფერზე უკან არიხებს მაგრამ ჩვენ უკვე ისე შევთანხდით რომ ყველაფერი ისეთი ფორმით დარჩა ისეთი ლექსი როგორც იყო თავიდან ასე რომ მამაო საერთოდ უჩდება კრიტიკული აზრები აქვს ხოლმე ძალიან მუსიკასთან დაკავშირებითაც უნდა ვთქვა ამიტომ ყველაფერი დალაგდა ისე როგორც იქა ყოფილიყო ალბათ მე ვიცი რომ ქალბატონ ნანა ძალიან კომფორტულია მუშაობაშიც კი აი ელასტიურია ყველანაირად რა მაგრამ ყველაზე მთავარი რამ და ხო ქეთისთან მინდა ალავერდი ქეთი ჩემო ძვირფასო აი რამდენად აი ვთქვა სიტყვაზე მამაოს რაღაცა გაუჩნდა ეს პატარა ლაფსუსი იმასთან დაკავშირებით იცი რა ეს სიტყვა იქ არა როგორ რანად ხა ხალხში მამაოს არ ეთყვი შენ რა თქმა უნდა ამას და გვერდზე ხო და კაცო ისმენ აუ ისმენ მამაო ამას დავიღუპე უხერხულობა ხوار შეიქმნა ძმასა და დასშორის არა ნამდვილად არა ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნანა ასეთი საოცარი ამომწურავი მოკითხვა მამაოს დაგლოცეთ მამაო, ღმერთმა დაგლოცოთ სიკეთე, სიხარული, სიყვარული თქვენ და ძალიან დიდი მადლობა რომ ამხელა მართლა დიდ საქმეს აკეთებთ. აბა ნახვამდის ქალბატონ ნანა, ჯანმრთელად ბედნიერად იყავით. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, აბა მადლობ თქვენ ასეთ საუკეთესოს და ჯანმრთელობას პირველ რიგში აი ასეთ პერიოდში. ნაფასი დაედო იქ იმერს დაგვედო. აგნო. თქვენ გენაცვალეთ. ნანიკო, ჩემო ძვირფასო, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი სიურპრიზი სპირდები კიდე ჩვენ მსმენელს, ჩვენს მაყურებელს. ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა ამ თანამედროვე სიტუაციაში ასეთ დაძაბულ სიტუაციაში. არ გაჩერებულ ვარ, მინდა გითხრა. ხო, რომ არ ჩერდება ასეთი ადამიანი და ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის, რომ ამ იცი რა, არ აძლევს იმის საშუალებას მაყურებელს და მსმენელს, რომ მოენატროს ნანა ცინცაძე. იმიტომ რომ მონატრებასაც თავისი პეცი აქვს, მაგრამ ეს კარგია, ეს მე მიხარია ძალიან. სიმღერა მინდა რომ წარადგინო შენ თვითონ. ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, რა თქმა უნდა, შემსრულებლებიც, მუსიკის ავტორიც და ძალიან მიხარია წეგანაც აღნიშნე როგორ დავწერე ეს სიმღერა. მე მინდა ეს სიმღერა მართლა შეიყვაროს ყველამ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ამოვდივართ ხალხური სიმღერის ფესვებიდან. ქართული ფენომენი მაინც არის ქართული სიმღერა და ყოველთვის ვამბობ რომ ჩვენ არ შეიძლება, იცი, მიუბაძოთ სხვას, იმიტომ რომ ყველა კუთხეს, აი გურულებზე რო ვთქვა, ხო, თუნდაც, ხო, ამბობენ რომ იაპონელებმა თქვეს, რომ აი ჯა თუ აი თურმე სატყოფილა ჯაზის სამშობლო, იმდენად სხვანაირად პოლიფონიურია და სხვანაირად რთულია და რო გავყვეთ თუნდაც იმას ნებისმიერი კუთხის სიმღერა ხალხური რა არის ჩვენი ერისთვის, მაშინ სწორედ იქ მივალთ, რისი პრემიერას დღეს გვაქვს. ამიტომ დღევანდელი დღეს სწორედ მიტოა განსაკუთრებული, რომ ჩვენი ფესვებიდან არის მოსული. სწორედ იმიტოა განსაკუთრებული, რომ სწორედ იმ ხარის ხალხი მღერის. სწორედ აი ეს ხევსურები მღერიან. სწორედ ისინი უმღერიან აი იმ სიყვარულს, რითაც ასეთი მნიშვნელოვანია ჩვენი ერის ისტორია და მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო ლაშა, გადაგიხადო შენ, გადამუხადო გიორგის, არ დაიდარდოს იმისთვის, რომ თქვენ აკეთებთ ქართულ საქმეს. ხანდახა როდესაც ლაპარაკო მე, რომ ცოტა ისეთიც არის, ცოტა ასეთიც არის, ის ქალაქური სიმღერაც არის გარკვეული ნაწილი საქართველოსი. ის ქალაქური სიმღერაც არის დამახასიათებელი მე-19 საუკუნის ბოლო და მე-20 საუკუნის საქართველოსთვის და თუ თვითონ ეს სიმღერები ცოტათი დაბალი დონის არის და უშოთ რასაც ამბობენ, მოდი ისევ მათმა ავტორებმა იკითხონ, იმიტომ რომ არ შეიძლება ქართულ სიმღერას ტექსტი უარყო და არ კონდეს თუნდაც სულ მარტივი ლექსი. აი ამ სიმღერაში არის სწორედ ის ფაქტორები, რაც შეესაბამება ჩვენი ქვეყნის ისტორიას და მიხარია, რომ ნანა მესხი, მეორე ნანა მესხი, თუ შეიძლება ამ პირველი ნანა მესხი არ აღნიშნულობა. დარიან
არის ამ სიმღერის მუსიკის ავტორი და მას ასრულებს სწორედ ისეთი არაჩვეულებრივი დაძმა, როგორებიც არიან გიორგი და ქეთი დორეულები. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი საღამოსთვის. ძალიან დიდი მადლობა შენ, ნანიკო, მართლა ამ საოცარი ენერგეტიკისთვის. ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა мама გიორგის, ქაბოტონ ნანას მესხს, რომელმაც ესე დაკარგა ჩვენი ეთერიც აგერ დისტანციურად, მაგრამ მაინც აპლოდისმენტები თქვენ, ჩემო ძვირფასებო, მე კი გიტონებთ ამ არაჩვეულებრივ და საოცრად ლამაზ სიმღერას, ქეთევან დორეული და мама გიორგი დორეულის შესრულების. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის, იხარეთ, იბედნიერეთ, ორთავ სოფელსაში. მადლობთ შენ.